გასულ კვირას წალენჯიხის მუნიციპალიტეტის საკრებულომ რიგ გარეშეს ხდომა გამართა, რომელსაც უძღვებოდა საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე გონერ კვარაცხელია. რიგ გარეშეს ხდომაზე საკრებულოს წევრებმა განიხილეს საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან წალენჯიხის მუნიციპალიტეტში 2016-2017 წლებში დასაფინანსებელი საპროექტო წინადადების შესახებ საკითხები. უახლოეს ორ წელიწადში დასაფინანსებელ პროექტებთან დაკავშირებით დეტალურად ისაუბრა მუნიციპალიტეტის გამგებელმა გოგა გულოვდავა. მოსახლეობის მოთხოვნისა და ინტერესების გათვალისწინებით პრიორიტეტულ საკითხთა შორის დასახელდა წალენჯიხის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე წყალმომარაგების და საკანალიზაციო სისტემების აღდგენა, ქალაქ ჯვარში პარკის კეთილმოწყობა, ქალაქ წალენჯიხაში ყოფილი მერიის შენობის რეაბილიტაცია. კვლავ აქტუალურია ბაღების მშენებლობა, შიდა გზების მოწესრიგება და სხვა ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსება. ასევე გათვალისწინებულია ქალაქ წალენჯიხის ნიკოლოზ შენგელაიას სახელობის კინოთეატრის სარესტავრაციო სამუშაოები. პროექტების პრეზენტაციის შემდეგ რიგ გარეშეს ხდომა კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. წალენჯიხის მუნიციპალიტეტის გამგებლის ბატონ გოგა გულორდავას ინიციატივით საკრებულოს თავმჯდომარის გადაწყვეტილებით, ბრძანებით მოწეული იქნა რიგ გარეშეს ხდომა. ხდომას ესწრება 17 წევრი, ამიტომ უფლებამოსილია ხდომას შეუძლია მუშაობას. ხდომას გახსნა დასვენება. ბიზნეს ლიგი ყველას გაქვს დარიგებული, გვაქვს ერთი საკითხი ბიზნესში, ეს არის საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან წალენჯიხის მუნიციპალიტეტში 2016-2017 წლებში დასაფინანსებელი ადგილობრივი თვითმართველობის პროექტების დაფინანსების მიზნით მომზადებული წინადადების მოწონების შესახებ. მომხსენებელი გახლავთ ბატონი გოგა გულორდავა. და რომ ამ წლის რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან როულად მოხდეს თანხების გამოყოფა და შესაბამისად სამუშაოები ადრია გაზაფხულზე დავიწყოთ, ამიტომ პროექტების ნუსხა, ასე ვთქვათ, გაქვთ. ეს არის ქალაქ ჯვარში პარკის კეთილმოწყობა, მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე წყალმომარაგების და საკანალიზაციო სისტემების აღდგენა. პირველი არის 300,000, მეორე 670,000. წალენჯიხაში მულტიფუნქციური შენობის არეაბილიტაციო სამუშაოები 240,000, ეს იგულისხმება ჩვენს გვერდზე მყოფი ადმინისტრაციული და ასე შემდგომ შენობა, რომლის ფასადიც ახლა მიხსენებათ, რომ ყველანი ხედავთ, მდგომარეობაშია. წალენჯიხის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე შიდა გზების რეაბილიტაცია, ნუ ამაში კონკრეტული კრიტიკა არ არის, ახლა ამ წუთაში იგულისხმება, როგორც ვთქვათ, ჯვარის და წალენჯიხის შიდა ქუჩები, ბაღების მშენებლობაზე 600,000 ლარი, ნუ ეს გვაქვს 2015 წლიდან გარდამავალი პროექტები და პლუს ახალი იქნება ეს მითავას თემში და ჭკალის თემში, რომელიც გარდამავალი იქნება უკვე 2017 წელს. და დაახლოებით 3 მილიონ ლარზე არის აქ საუბარი. Ну, რა ვიცი, ამის შენიშვნები თუ გვაქვს, ნიადადებები შეიძლება გავიაროთ ან როგორც კომისიებზე გავლივი. ეს შეიძლება შეიძლება. კი ბატონო. საკონდაის მინერე წელს და აკიფუს თემში დაქსერვა თუ არის რაცვალისებული. იმ პროექტის განგრევაზეა საუბარი. კი ბატონო. წარმომარაგებაზე მე მქონდა გასულ წელს შეკითხვა, რომლის გაგებასაც დამბედი, შეწყო იმების საკითხი. რიცხველების, რომელიც დღეს დაახლოებით 55 გარანდია და კომპანია რომ ასლავს გვახდევინებს. გავარკვევთ ამ პირით მაშინ და გაიყვა ეს საკითხი, რატო გვახდევინებს ორმაქს. კომპანიასთან არ არის ჩვენ, მაგასთან კავშირი არ არის, ეს არის ჩვენი, ანუ სისტემების წარმომარაგებაზეა საუბარი. წარმომარაგება ეს ის კომპანია რა შეკეთებს, რომელიც არა, ეს სხვა რამ.
ეს ამასთან კავშირში ბატონო შიგაგზების რეაბილიტაცია რომელი გზის ჩემს ამას შედის როგორც ალენჯიხის ასე ანუ გაგრძელდება ეს პროექტი რადგანაც არის და მოასწრებული ბიუჯეტი გაფარცინებულა რომ მეორნარგიას უჩარაზრდება დანარჩენი რეფონდში რაც არის ის არის ვარეს კალანდიას ქუჩა ჩავაით ბოლომდე წერეთლის ქუჩის გაგრძელება რაც იქნება ლევანეური და დიენის ქუჩაზე კი ბატონო ეს არის ორი გარდამავალი პროექტი რაც გვაქვს გვაქვს და მესამე წელს სასიამოვნო ის იყო რომ შეიძლება შეძლოდა 150000 ლარი მეტი შეძლება შეძლო მოეტანა ამდენად გარდამავალში უკვე შეება 85000 დანარჩენი მოხვარდება რეჯოლოხის მიქავასტებში რეჯოლოხის უბანში ახლის მშენებლობას და კავშირი დავიწყებ კიდე ახალი მშენებლობას რომელიც გარდამავალი იქნება ასევე 2000 მეტი ჩემ ძიძაზე ვაყენებ საგიც ვინ არის მოწვე მოწონებული იქნას საქართველოს რეგიონებში განსახლებული პროექტების ფონდიდან ზამენჯიხის მუნიციპალიტეტში 2017 წელს დასაფინანსებელი ადგილობრივი კულტურის პროექტები დაფინანსებული მომზადებული პროექტები ოკეი ძინავები ასე დეპლადა ნებული